თავდაცვის სამინისტროს თანამშრომლებმა ყოფილი მინისტრი ირაკლი ალასანია გააცილეს თანამშრომლებს სამინისტროს შენობასთან დაერეფანი ჰქონდათ გაკეთებული თანამშრომლები. მინისტრსა და მის მოადგილეებს ტაშით შეხვდნენ ალასანიამ თავდაცვის სამინისტროს შენობა მოადგილეებთან ერთად დატოვა, რის შემდეგაც გენერალური შტაბის შენობაში გადაინაცვლა, სადაც გენერალური შტაბის თანამშრომლებს დაემშვიდა. ერთ-ერთი რითიც მე ვამაყობ არის ის, რომ ეს უწყება გახდა აბსოლუტურად არაპოლიტიკური. და მე დღესაც მინდა თქვა, რომ ის გადაწყვეტილებებიც იქნება მიღებული, არ უნდა შეეხოს შეარაღებულ ძალებს და არ უნდა შეეხოს სისტემის ფუნქციონირებას და მუშაობას. პირადად მე მინდა გითხრათ ერთი რამ, რომ ყველას სათითაოდ ვთვლით არა მხოლოდ არამშობლებად, თანამებრძოლებად, არამედ მეგობრებად. ეს მეგობრობა ცხოვრების ბოლომდე გაფორმდა თითოეულ ჩვენთანაც. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ, რომ ასეთი საქმეები ერთად გავაკეთეთ და მომავალი თანამშრომლობის იმედით დაგემშვიდობებით.